Hello,
listed. Miti! Tarki! Hold it down.
Brutemi!
Mr. Basti, ja, mein Zugang. Thank you.
coach, I don't lose my grip. Ja, ich glaube, ich kann nicht.
Это что, что-то там, что-то там.
Dire pur tirare, da che scinia. Ahoj, teď, nebo to bylo, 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 to
بیچون. چه رو بینیش Aquel canto.
Ahora,
Bye.
ხელზე. Ашорт, карги, იყო ашорт, молодец. Нет. Нет, сида, эти они, да. გიო ნაჭყებია სიტყვა გიო ნაჭყებია გააჩეს გამშვი ზვიად შვიდა ვიგებთ ვიგებთ შვიდე ბატონ შოუზია რო გაგაყოლე ზე დაიგე შოუზია გაგაყოლე მე რა გაგაყოლე მიჟი არაფერი გონა საჭირო გამიყო გამი დაიცა ვერ ორივე ჩვენს ძა არა არა ამასთანე კარგი
გიო. ბიჭო, ის და უნდა იყოს, მაგის დაგდებაზე მუშაობენ და გააფრთხილენ. რომ რაღაც ვითხარი, უნდათ რომ გააგდო რა. ერთი ყვითელი აქვს და მეორე სააღებინებენ. აუხსენი, ბიჭო, შენ რაღაცებს ნუტიეულნები, აუხსენი. ვიდი, მორჩა ყვითელი გაკეთა. აუ შეი გავყალიბდა მე. აგურსე. ოკი სტადიონზე. აუჯო! მოდი აფსაიდიდან. რა აბა ეხა რა პენას აგიდებენ კიდე ხო რა. ვიძემ ისეთები მაზა იქა რაიც. მიგა! ოპონენტი დაჭი. ო! აი მაგა დოლაკა. აი რაკო რა. აკა. ახლა გააკეთე. რამდენი ფაფხურა რა, რამდენი ფაფხურა რო ჩაიბარეთ. ეს ჩავ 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 ჩავ. Yeah.
Miti, da. Давида, и чего вообще, бичо, шеди? Ай, ай, полоп, я не могу, чувак!
აცილე, კაი აცილე. აი, გამარჯვე. დავი გატო. ყველა. Артиво! Урадгави, тачве! Лука, Лука! Миди, миди! ეხარა, ეხარ მოხრიდა მაგრამ.
ხენი აიღეს ვიო. დაიღე კარზე. დაიღე ბიჭო კარზე გუთი. რატო შემოაქვს აკეთე წაიღე რა იქითკენ ბიჭო გუთი გაგდებული და რატო შემოაქვს შიგნით. რა მშენია ადექი ბიჭო ფეხს და შეხედე რა დაიღეთ ლანგზე. აი ორელა. მოვიდა, მოვიდა ჯოგო. შო, შო, შო. დაიღეთ შნაა. აქე რა ჩვენ. ბატი, ბატი, გუფა შენი აქვს და იტაიცენე. მოკასრა, მოკონა. ოჩაპიჩე. ოდ, ბატი, ბატი, ბოლო. ჰე! გამაში. არა, არა, აკა. სადარი, საშორდია სადარი. სორია, სორია, სორია.
აი ესე კარგია შეროს. არი და არ დაიკარგოს თავარი. მიეცი. ხილათ. სორი. გარი ბიჭო, პოლიცია. პოლიცია. ვერ გავიგე იმოთხარეზე ხარ. კაი, შეიძლება. მიდი ხეცო, რა. არ გაჩერებული გუთი და აი რა ნუ კიდე არა, ის რაღაც ეუბნება შეინარჩუნეო და რაღაც შეინარჩუნე რა. ბიჭიც უსმენს და შეინარჩუნე რა თავისებ. შეინარჩუნე რა. შეჭიდარი ხა? გადმოვიდა. მეკარე. რატო? სიო. ჯიგარი ხარ. გო! აიღე, მიდი, იარე. მიეცი! აიგრე, წავიდა კარებზე. შერო, ზეგეთი რაღაცა როგორ უნდა გააკეთო, გიждები ბიჭო რა. ორმოდი მეშვიდე წუთი. მიდი აბულ თავი და პირის პირ არის. სიო, დავაი კარებზე. არ გავშვა. სიო. აუ, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ჩემპიონები როგორ არის. ვუა. აბულამისა, ხო თავი? ე, იცოჩი წავიდი. რა რა. გასაჩენო მეორე თამაშია მაგის ფაქტორი. გაატრაკი. ო მარაა უგინე. მე კაი გავიდა. დაებლა. მე აუდა შენ მანდე და. აი ეს ჩიკი გული გავა. პატიროთან ჩიკი გული.